კისრის დაჭიმულობა, დისკომფორტი გულმკერდის არეში და ზურგის მუდმივი დაღლილობის შეგრძნება. ეს პრობლემა განსაკუთრებით ხშირია მათ შორის, ვისაც საოფისე სამუშაო აქვს და დღის განმავლობაში დიდ დროს ატარებს ეკრანთან. ასეთ დროს კისერი მუდმივად წინ არის წამოწეული და ბეჭები მოხრილი, რაც კუნთოვანი სპაზმის განვითარებისთვის ხელსაყრელ გარემოს ქმნის. ამიტომ მნიშვნელოვანია ცხოვრების წესად ვაქციოთ ზურგის გამაჯანსაღებელი მასაჟი. მაგალითად, კვირაში ერთხელ. ასეთი მასაჟის დროს მუშავდება წელი, ზურგი, კისერი, ხელები, თავი. პროცედურა ხელს უწყობს კუნთების მოდუნებას, ხსნის სპაზმსა და დისკომფორტს. აუმჯობესებს ქსოვილების სისხლით მომარაგებას, აძლევს დასვენებისა და სიმსუბუქის შეგრძნებას და ამცირებს შემდგომი გართულებების განვითარების რისკს.